ძალიან დიდი მადლობა ამ ადამიანს ასე სიტყვებისთვის. ახლა ვნახოთ ბოლო ჩემი მოსწავლეების შედეგები. ეს არის ბოლოს ნიკას მესამე payout-ი, რომელიც გააკეთა 50,000 დოლარიან ანგარიშზე და გამოიტანა 1215 დოლარი. ეს ბიჭი, აი, არ ვიცით, ვერ წარმოიდგინეთ როგორი არასისტემატიური და უდისციპლინო იყო თავიდან სანამ ჩვენთან მოვიდოდა. ხოლო როცა უკვე ყველაფერი შეისწავლა და ჩვენგან მიდგომა აიღო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ საქმეში სისტემატურობამდე მივხვიდე, ეს უკვე მესამედ გააკეთა, რაც ერთი თუ ორი თვის განმავლობაში არის, როგორც მახსოვს, ზუსტად არ ვიცი. ჩვენი არაოფიციალური მოსწავლე არის, რომელმაც 2700 დოლარი გამოიტანა და ის მხოლოდ და მხოლოდ ჩემი უფასო სასწავლო მასალით აკეთებს ამას, რომელიც მიდევს YouTube-ზე. არ ვიცი, თქვენ თვითონ შეაფასეთ ეს ყველაფერი და ასევე კიდევ მე მგონი ამაზე ვისაუბრე, ახლოს არ ვიცი მე რამდენი მე-10 თუ მე-12 payout-ია, ამ ბიჭთან მე მგონი ინტერვიუ ჩაწერის დრო არის, რამოდენიმე payout-ში აუცილებლად იქნება ეგ ყველაფერი. გობრუნას კიდევ ერთი 3080 დოლარი და ასე შემდეგ, ჩვენთან ყველაფერი სისტემატიურად იდება. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი, თორე ისე ეს საქმე მართლა გემბლინგი იქნებოდა.